დაუშვათ მოვიდა მტერი. გაგითელა შენი მოდგმით ნაკარნახები ცხოვრების წესი. შეგიგინა სარწმუნოება. ცხადია ამ კაცს კლავ, მაგრამ იმიტომ კი არ კლავ, რომ გძულს, უპირველესად ყოვლისა, იმიტომ, რომ გაგითელა, შეგიგინა, წაგართვა ის, რაც გიყვარდა. შენი წინააღმდეგობა სიყვარულიდან იწყება. სიყვარულიდან მოდის მსხვერპლის გაღება, თავგანწირვა და ისწლება მოსილება წართმეულს, რომ დაგიბრუნებს. ჩვენი მამა-ბაბა უმრავლეს შემთხვევაში იარაღით ხვდებოდა მტერს. დღევანდელი ქართველი არის ხომ თავისი მომავალი თაობების მამა-ბაბა? და რა დაუკრეფია გურხელი ნეტავი? გადაგვარდა, დაჩიავდა ხალხი, ჯინჯილებზე და ფოჩიან კანფეტებზე გაიყიდა. ეგრე უბრალოდ არ უნდა იყოს საქმე, ბატონო ვახტანგ. როგორ ფიქრობთ, რაში მდგომარეობს გადაგვარება? სიყვარული დაკარგა ხალხმა თავისუფლების, სამშობლოს, სახელმწიფოებრიობის სიყვარული. სამწუხაროდ ქალბატონი ნანო მართალია, მაგრამ მე ცოტა სხვანაირად შემოატრიალებდი მაგას. ზნეობა დავკარგეთ. ზნეობა. ესა თუ ისერი სახელმწიფოს ვერ დაარსებს, თუ ამით კაცობრიობას სამსახური არ გაუწია. საერთაშორისო ფუნქცია, მსოფლიო ისტორიული მისია საჭირო. ქართველთა სახელმწიფოს შექმნასა და არსებობას იმან ჩაუდგა სული, რომ ქრისტიანობისათვის განაპირა გოდოლის როლი ვიგისხეთ აღმოსავლეთში. მეორეს მხრივ, ირანისა და ბიზანტიისათვის იმ ძალად ვიქეცით, რომელსაც ჩრდილოელ მომთაბარეთა სამხრეთული ლაშქრობების დაკონტროლება შეეძლო. სახელმწიფოს შექმნამ სტაბილურობა მოიტანა და ჩვენს მიწა-წყალზე დიდი სავაჭრო გზები გაიდო. განვითარდა ეკონომიკა, რომელმაც აზიურ აღებმიცემობაში მნიშვნელოვანი ადგილი დაიკავა. ასეთი მსოფლიო ისტორიული მისიის აღსრულება გამუდმებულ ომებსა და თავდაცვას ნიშნავდა და სახელმწიფოც საომარ ყაიდაზე ჰქონდა მომართული. პიროვნება, მოქალაქე, ერის ფუნქცია, სახელმწიფოს მისია გაიმეორა. ომი ყოველდღიურ ცხოვრებად იქცა. ცხოვრება თქო. ცხოვრება ხომ სულიერი და ხორციელი სარჩოს მოპოვების პროცესია, ხოლო ზნეობა ამ პროცესის მომწესრიგებელი ძალა. შეიქმნა ვითარება, როდესაც სახელმწიფოსათვის რაიმეს დაშურება საკუთარი სიცოცხლისათვის დაშურებას უდრიდა. ამიტომ დამკვიდრდა ზნეობრივი პრინციპი: ჯერ ერსა და სახელმწიფოს, რაც კი რამ მაპატია, და შემდეგ ვიღებ მისგან იმდეს, რამდენსაც ბედი მარგუნებს. აი, რა დავკარგეთ. თუ სამშობლოს დაცვის, სახელმწიფო შენახვის პირობა სიყვარულია, მაშინ ქართველებს და მსგავსი ისტორიის მქონე სხვაერებს ცხოვრების ფუძეთ საძირკლად სიყვარული ქონიათ. სიყვარულს უშენებია ტრობით დანგრეული. ბატონო სანდრო, თქვენ ერთობ საინტერესოდ განმარტეთ ის, თუ რა დავკარგეთ. სიამოვნებით მოვისმენდი თქვენსავე აზრს იმის გამო, თუ როგორ დავკარგეთ და რანი ვართ დღეს. დიახ, მზად ვარ. მამაო ჩვენოსავით ვიცი. დავიწყო ელისბარ? მიდი სანდრო, მიდი, საუბარი მაინც შეგჩეს. ვინც სხვალ ცოცხლები ვართ. ფუნქცია, მსოფლიო ისტორიული მისია დავკარგეთ. სლავთა სამთავროების გაძლიერებამ სამხრეთის იმპერიებ ჩრდილოეთის მომთაბარე ტომების შემოსევათა საშიშროება მოუსპო. ბიზანტიის იმპერია დაემხო და მართლმადიდებელი სამყაროს იდეოლოგიური ხელმძღვანელის როლი რუსეთმა იკისრა. ზღვაოსნობის განვითარებამ დიდი სავაჭრო გზები წყლებზე გადაიტანა და ერთ მშვენიერ დღეს აღმოჩნდა, რომ ქართველთა სახელმწიფოს
დანიშნულება გამოეცალა. ქართველი ერის ცხოვრება ფიზიკური არსებობის შენარჩუნების პროცესად იქცა. ამ პროცესმა თავისი ზნეობა გამოიმუშავა, თავკერძული ელემენტებით უხვად შეზავებული ზნეობა, რაც მრავალრიცხოვან დამპყრობთა მოსაგერიებლად უვარგისი იყო. ქართველი ერი სულიერად გადაიღალა, ხორციელად განადგურდა, გამოსავალი ერთადერთი აღმოჩნდა და დასავლურ კულტურასთან პირდაპირი კონტაქტის უძველესმა წყურვილმა ახალ ფორმაში პოვა განხორციელება. ევროპის უდიდესი სახელმწიფოს ნაწილად ვიქცით. რუსეთთან შეერთებამ გაგონთავისუფლა ომებისაგან, ლეკიანობისაგან, ბაგრატიონთა დინასტიისაგან და გადასახადებისაგანაც კი. ქართველი კაცი უამოცანოდ დარჩა. ერი დაემსგავსა საძოვარზე მიშვებულ ნახირს. 100 წელიწადია ვბალახობთ. ჩვენი ფუნქციაა ჯამოთ, სლათ, შვილები ვზარდოთ. აი ჩემი აზრით, ასე დავკარგეთ, ქალბატონო ნანო. ხოლო რანი ვართო რომ მკითხეთ, უდიდეს ბოდიშს ვიხდი, მაგრამ უნდა მოგახსენოთ. საშოვარს გადაგებული, გათითოკაცებული ყოფილი ერი. დამისხით, მეც უნდა ვთქვა. დამისხილაზო.